Dasrulda molaparakebebi da sakartvelos mtavroba usasqidlod miigebs Borjomis aktsiebs, atskhadebs premieri Irakli Gharibashvili. Chveni sakhmtsipo gaxdeba Borjomis karkhnis, chveni eronuli simdidris, siamaqis tanamplobeli ambopsis. Misi vetkmit es gargeba gaformda saertashoriso samartlis normebis sruli dasvit. Premier-ministri Borjomis tanamshromlebs qvela problemis mogvarebas pirdeba. Mineraluri tsqlebis kompaniya Borjomis mosakhleobis dasakmebis mtavari tsqaroa. Garda amisa IDS Borjomis sakartvelos karkhnebi dan byudzhetshi qovelcliurat 12 million laramde tanxa shedioda. Chven zarmatebi davasrulot molaparakebebi aktsionerebtan, Borjomis aktsionerebtan da chveni sakhmtsipo sakartvelos mtavroba gaxdeba aktsioneri im jgupis romelis aris Borjomis karkhnis debatroni. Da es aris usaskhidlo ase tvat garigeba, chven usaskhidlot გადმოგვეცემა აქციები. ამის შემდეგ ჩვენი სახელმწიფო გახდება ზოგადად Borjomis ქართლის ჩვენი ეროვნული სიმდიდრის სიამაყის რომ მიყვიან თანამფლობელი. Და ყველა ის პრობლემა რომელიც Borjomis ჰქონდა შექმნილი ამის თანამშრომლებს ოპერირებაში მართვაში ფუნქციონირებაში ზოგადად ყველა ეს პრობლემა იქნება მოხსნილი. Compania IDS Borjomis sakartvelos sakhmtsipostvis IDS Borjomi International-is mier tsilis usasqitlo gadatsemis shesakheb informatsias avrtseleps, romelshits shetankhmebis detalebzia saubari. Irkveva rom sakartvelos mtavrobis mier shetavazebis ofitsialurat miqebis shemtkom IDS Borjomi International-is makontrolebeli aktsioneri sakartvelos mtavrobas kompaniis 7.73%-ian tsils usasqitlot gadasems. Mativ etsnobit shetankhmebis shedegat makontrolebel aktsionerts IDS Borjomi International-is makontrolebeli funktsia agar ekneba. Aseve IDS Borjomi International-is direktorta sabchoshi makontrolebeli aktsioneris tsarmomadgenloba 8-dan 2 tsevramde shemtsirdeba. Gantskhadebashi aseve natkvamia rom IDS Borjomi International-is direktorta sabchos tamjdomare sakartvelos mtavrobis tsarmomadgeneli ikneba. Economicis ministris Levan Davitashvilis ganzkhadebit IDS Borjomi International-is mier sakartvelos mtavrobistvis 7.73%-iani tsilis gadatsemisa da aktsionerta shoris tsilebis ganatsilebis akhlebuli skemit sakartvelos mtavrobas kompaniya Borjomshi martvis sruli kontrolis damqareba sheizleba. Amis shesakheb man mtavrobis khdomis dasrulebis shemdeg gamartul preskonferentsiaze ganatskhada. Misi vetkmit sakhmtsipo imisvis mushaobda Borjoms sulfasonat funktsionereba sheizleboda da es mat kreditor მა ბანკებმა დაუდასტურეს. Ამის შედეგად კომპანია საერთაშორისო გადარიცხვების შესრულებას შეუფერხებლად შეძლებს. Erasmoni Limitedi, Risashi, იქნება 59.99% აქციების მფლობელი და შესაბამისად ეს არის კომპანია, სადაც რამდენიმე მფლობელი იყო სანქცირებული და სანქცირებული პირები, რომლებსაც ქონათ ბრიტანეთის და ევროკავშირის სანქციები აღარ იქნებიან უმრავლესობის მქონენი ახალ კომპანია რისაში, რომელიც ფლობს კომპანია Borjomis. Მეორე მსხვილი აქციონერი კომპანიაში არის Blackwater's Limited, რომელსაც გააჩნია 38.48% აქციების და ასევე ძალიან მცირე წილი აქვს მინორიტარი აქციონერები ყავს კომპანიას, ეს არის 3.79%, ეს არის Borjomis ყოფილი თანამშრომელი და სხვადასხვა აქციონერი, რომელიც ჯამში ფლობს 3.79%. შესაბამისად, კომპანიაში სრული კონტროლის დამყარება სახელმწიფოს შეუძლია. Თავრობას რომ წინდა ხედულობა არ გამოეჩინა, ჩვენი მოქალაქეების სასარგებლო პოლიტიკა არ გაეტარებინა, რაღაც გაუაზრებელი ემოციური გადაწყვეტილება მიგვეღო და ჩვენი ქვეყნის მტრებისთვის მოგვესმინა, რომლებიც პირდაპირ ქვეყნის ომში ჩართვას ითხოვდნენ. დღეს აქ რაიმე ეკონომიკური ზრდა და ინვესტიციები კი არა, ქვეყანაში არაფერი იქნებოდა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა. მისი თქმით, უკრაინის ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივანი გამოვიდა და ღიად თქვა, რომ მათი სურვილი იყო საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა. Რა იქნება ჩვენ ვერ დაუწესებდით ჩვენს ეკონომიკურ სანქციებს, ანუ უნდა შეგვეწყვიტა რეალურად, რაც ნიშნავდა, რომ ეს უნდა შეგვეწყვიტა ვაჭრობა, ეკონომიკური ურთიერთობები რუსეთთან. Მილიონი ჩვენი თანამოქალაქე ცხოვრობს რუსეთში. Ვინმე საერთოდ ახსენდება ეს ადამიანი, როგორ შრომობენ, როგორ მოღვაწეობენ რუსეთში? Მათ რა ბედი ელით? Აღარ ვსაუბრობ იმაზე, რომ 4 მილიონი ადამიანი, რომელიც ჩვენი მოქალაქე, რომელიც დღეს ქვეყანაში ცხოვრობს,
იმათ რაბედი ელის ასე ვთ რა მოხდებოდა მათ წინამდე ასე რომ მინდა შეგახსენოთ რომ მაგალითად ჩვენ როცა აი ჩვენი შვიდა ასე ვთ ოპონენტები უპასუხებ პროპონენტები გვაკრიტიკებდნენ რა გარკვეული რეზოლუციების გამო სწავშდებოდა ძესთან დაკავშირებით და ყველთან დაკავშირებით და ამაზე 1000 ცინიკური განცხადებები გაკეთდა ევროკავშირი რუსეთს ყოველ დღე უხდის $1 მილიარდს. $1 მილიარდს. ომის დაწყებიდან დღემდე რუსეთში შევიდა $90 მილიარდი. აი ვაჭრობის შედეგად, რომელიც რუსეთს დღემდე აქვს ევროპასთან, მეგობრო. და ჩვენ რა ხდება? ჩვენ არ გვაქვს ჩვენი ეროვნული ინტერესები. თუ ჩვენთან არ ცხოვრობენ ადამიანები. თუ ქართულმა ხალხმა უნდა ისე მოითმინოს, დაიჩაგროს, ომში ჩაებას, დაუკარგოს ტერიტორიები. დაგვარგო ჩვენი სახელმწიფოებრიობა. მე მკითხებს ღია თვსამდე, რა თქმა უნდა მკითხებს კიდევ უფრო ყვამაღად დავსვამთ. რა თქმა უნდა ველოდები ჩვენ სამართლიან გააცხადებას. საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით საქართველოში ბიზნესი მოტივირებულია. ამის შესახებ ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის ხდომის დაწყებამდე ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე საუბრისას განაცხადა. ტურიზმი იზრდება, ეკონომიკა იზრდება. ის პროგნოზები, რაც გვქონდა, ისე მოკრძალებული პროგნოზები გვაქვს, მაგრამ ძალიან ოპტიმისტურად ვართ განწყობილი. როგორც უყურებთ, მთელი ბიზნეს სექტორი მოტივირებულია. ეს იმას ნიშნავს, რომ ბიზნესი ამ პროგნოზირებადობას და სტაბილურობას, რომელიც ჩვენმა მთავრობამ ქვეყანაში შექმნა, სწორად აღიქვამს და ეს ყველაფერი სწორი პოლიტიკის შედეგია, განაცხადა პრემიერ-მინისტრმა. ის დამოკიდებულება, რაც რეზოლუციაში იყო, თითქოს ბიძინა ივანიშვილი ცუდი კაცია, კატეგორიულად მიუღებელია. თუ ვინმე იმას ფიქრობს, რომ ბიძინა ივანიშვილს სანქციების დაწესება შეაშინებს და პოლიტიკაში დააბრუნებენ და ქვეყნისა და ხელისუფლების წინააღმდეგ განაწყობენ იმისთვის, რომ ქვეყანა ომში ჩაერთოს, მერწმუნედ რომ ტყუილად ცდილობენ ამას და არავის არაფერი გამოუვა. ამის შესახებ ქართული ოცნების გენერალურმა მდივანმა თბილისის მერმა კახა კალაძემ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. მისივე თქმით, ბიძინა ივანიშვილი არის ადამიანი, რომელმაც ყველაზე დიდი საქმე, რაც ქვეყანას გაუკეთა, ეს მისი პოლიტიკაში შემოსვლა და ნაციონალური მოძრაობის მოცილება იყო. სამართლებრივი თითოეული ტექსტი, თითოეული სიტყვა, ის დამოკიდებულება, რაც რეზოლუციაში იყო, თითქოს ბიძინა ივანიშვილის ცუდიკაცია კატეგორიულად მიუღებელია. თუ ვინმე ფიქრობს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილს სანქციების დაწესებით შეაშინებს და პოლიტიკაში დააბრუნებენ და ქვეყნის და ხელისუფლების წინააღმდეგ განაწყობენ იმისთვის, რომ ქვეყანა ომში ჩაერთოს, მერწმუნდეთ, რომ ტყუილად ცდილობენ ამას და არავის არაფერი არ გამოუვა. ბიძინა ივანიშვილი არის ადამიანი, რომელმაც ყველაზე დიდი საქმე, ჩემის აზრით, რაც ქვეყანას გააუკეთა, ეს იყო მისი პოლიტიკაში შემოსვლა და იმ ბოროტების მოცილება. ბიძინა ივანიშვილი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, გაბედული და პატრიოტი ქართველი გახლავთ, ვისაც ოდესმე შევხვედრილ ვარ. სანქციებით და ფინანსური ზეწოლით ჩვენ ვერავინ დაგვაშანტაჟებს. ამის შესახებ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ თორნიკე რიჟვაძემ განაცხადა. მისი თქმით, ევროპარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუცია სიყალბით და ორპირობით სავსეა, სადაც შესაძლო სანქციებთან დაკავშირებით გარკვეული მანიპულაციებია. ბიზნესმენმა უჩა მამაცაშვილმა ანტიკორუფციული მოძრაობის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანა. მამაცაშვილი ორგანიზაციას ცილის წამებაზე უჩივის, რაც მათ მიერ გაკეთებულ შვიდ სხვადასხვა განცხადებას ეხება. როგორც მამაცაშვილის ადვოკატი აცხადებს ანტიკორუფციულ მოძრაობას, მამაცაშვილის წინააღმდეგ არანაირი მტკიცებულება არ აქვს. ჟურნალისტებთან საპასუხო განცხადება გააკეთა ანტიკორუფციული მოძრაობის ლიდერმა ვასო ურუშაძემაც, რომელიც მიიჩნევს, რომ მამაცაშვილის მხარე ცდილობს საქალაქო სასამართლოს გამოყენებით შექმნას, განცდა რომ ისინი ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრების საქმესთან კავშირში არ არიან. დავის მოგების შემთხვევაში ანტიკორუფციულ მოძრაობას ბიზნესმენისთვის 150,000 ლარის გადახდა მოუწევს. მათ ფაქტიურად აღიარეს, რომ არანაირი მტკიცებულება და ფაქტი იმ ბრალდებებთან დაკავშირებით, რომელსაც ისინი აჟღერებდნენ ბატონ უჩა მამაცაშვილის მისამართით, არ გააჩნიათ. სარჩელი შინაარსით მოვიტყოთ იმას, რომ სასამართლოს მიერ იქნეს დადასტურებული ის გარემოება, რომ ყველა განცხადება, რომელსაც აჟღერებდნენ ამ შემთხვევაში ანტიკორუფციული მოძრაობა და მის სპიკერები ბატონი უჩა მამაცაშვილის მიმართ, იყო ცილისწამება და ტყუილი. თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, ეს თავადაც აღიარის იმ პოზიციით, რომელიც სასამართლოში იქნა წარდგენილი. ერთია, როდესაც შენ გაბრალებენ პოლიტიკურ აფილაციებს და ეს არის გამოწვეული პოლიტიკური კონიუნქტური, და მეორე, როდესაც შენ გაბრალებენ დანაშაულის შადენას, გაბრალებენ, რომ თითქოს
ხელს უწყობ ახალგაზრდების მასობრივად ჩართვას დანაშაულში, ტრანსნაციონალურ დანაშაულში და თითქოს ის რომ საქართველოში ელექტროენერგიის საფასური ძვირდება არის ბატონი უჩემ ამაცაშვილის ბრალი. იმის გამო რომ ჩვენ ვამხელთ მათ კორუფციაში, ვამხელთ მათ ტრანსნაციონალური ეგრეთ წოდებული კონცენტრების დანაშაულებრივი საქმიანობის ფარველობაში გვიჩივიან და ჩვენგან მოითხოვენ 150,000 ლარს. Რა თქმა უნდა, 150,000 ლარი მათთვის არის ინსტრუმენტი, რომ ჩვენზე დამატებითი ტვირთი დაკიდონ, ჩვენ შეგვიდა პრობლემები და ჩვენ მომავალში შევწყვიტოთ მათი მხილება, შევწყვიტოთ ბრძოლა ამ ქვეყანაში დემოკრატიისთვის და სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებისთვის. Компания GVP Руставში საკუთარ ფუნქციას ჯეროვნად ვერ ასრულებს. Руставელებს არ უნდა ექმნებოდეთ პრობლემა ისეთი ელემენტარული სერვისის მიღებაზე, როგორიც წყლის მიწოდება. Ამის შესახებ განცხადება Руставის მერმა ინოლა საბიძემ გააკეთა. Მისი თქმით, წყალი წინასწარი გაფრთხილების გარეშე შეუწყდა საბავშვო ბაღებსაც, რის გამოც საბავშვო ბაღის სერვისით 2000-მდე Руставელმა ბავშვმა ვერ ისარგებლა. Компанияს არა მარტო წინასწარ არ გაუფრთხილებია მოსახლეობა, არამედ იმაზეც კი არის ზრუნეს, რომ უწყლოდ დარჩენილ უბნებში სასმელი წყალი ცისტერნებით მაინც მიეწოდებინათ ხალხისთვის, აცხადებს რუსთავის მერი. Ამასთან ნინო ლაცაბიძე უახლოეს პერიოდში კომპანიასთან შეხვედრას აანონსებს. Maiში საქართველომ რეკორდული მოცულობის $504 მილიონი საქონელი გაიტანა ექსპორტზე. Ამის შესახებ საქსტატის მიერ დღეს გამოქვეყნებული ანგარიშიდან ხდება ცნობილი. Ექსპორტის ეს მოცულობა საქართველოს არცერთი წლის არცერთ თვეში არ ქონია. Დოკუმენტის თანახმად წინა წელთან შედარებით მაისში ექსპორტირებულია $164 მილიონით მეტი საქონელი, რაც 48%-იან ზრდას წარმოადგენს. Სტატისტიკა ჯერჯერობით არ მოიცავს დეტალურ მონაცემებს თუ რა დასახელების საქონლის ექსპორტისა და რეექსპორტის შედეგად მოხდა საგარეო ვაჭრობის შედეგების ასეთი ზრდა. Ასევე უცნობია რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე, როგორ შეიცვალა ამ ქვეყნებში ექსპორტი მაისის განმავლობაში. TBC Capital-მა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 5.5%-დან თითქმის 8%-მდე გაზარდა. ზრდის ფაქტორების მხრივ ტურიზმის, გზამნილების, დაკრედიტების, პირდაპირი უცხოური ინვესტიციებისა და იმპორტის მოლოდინები გაუმჯობესებულია. ექსპორტის მხრივ წინა შეფასებასთან შედარებით მხოლოდ მცირედი გაუმჯობესებაა. ბიუჯეტის დეფიციტი კი უფრო ნაკლებ ნიშნულზეა. TBC Capital-ის შეფასებით ინფლაციის მიმართულება კვლავ პრობლემურია. საკუთრივ წლის ბოლოსთვის წინა 9.5%-იანი პროგნოზი მხოლოდ მცირედით მაინც გაზრდილია, თუმცა იმპირობით, რომ წლის განმავლობაში ლარი დამატებით გამყარდება. ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით განცხადება პარლამენტში ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემაც გააკეთა. Შევჩებით ჯერჯერობით 6%-იანი ეკონომიკური ზრდის პირობებში, თუმცა ძალიან ბევრი იქნება დამოკიდებული ზაფხულის სეზონზე, როგორ მოხდება ტურისტული ნაკადების აღდგენა, ტურიზმის აღდგენა და ამიტომ შესაძლებელია ჩვენ ფაქტიურად 6%-ზე მაღალი ეკონომიკური ზრდაც მივიღოთ, თუმცა რისკები აღსებობს მეორე მხარესაც, კერძოდ უფრო გართულდეს ომის შედეგად ეკონომიკური მდგომარეობა, უფრო მეტად მოხდეს საგარეო მოთხოვნის შემცირება, რაც ამავდროულად, რა თქმა უნდა, იქონიებს გავლენას ჩვენს ეკონომიკაზეც. ანუ ჩვენ გვაქვს სამი სცენარი წარმოდგენილი. პირველ სცენარში, საბაზო სცენარში არის, რომ 6%-იანი ეკონომიკური ზრდა გვაქვს. მეორე სცენარი არის ოპტიმისტური და ამ შემთხვევაში 7%-იანი ეკონომიკური ზრდას დასველოდებს, ხოლო პესიმისტური სცენარის შემთხვევაში შესაძლებელია ეკონომიკური ზრდა შემცირდეს 4%-მდე, თუმცა ეს უკვე ნიშნავს ძალიან გართულებულ მდგომარეობას, კიდევ უფრო გართულებულ მდგომარეობას მთელ რეგიონში და მსოფლიო ეკონომიკის კიდევ უფრო მეტ ნაკლებად ზრდას, ასე ვთქვათ. საბოლოო ჯამში მომდენო წლებზეც რო ვისაუბრო, 23-26 წლებში 2023 წლისთვის ველოდებით დაახლოებით 5.5%-ის ოდენობით ეკონომიკურ ზრდას, შემდგომ წლებში იქნება 5.2%-ი საშუალო ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი. შეერთებულ შტატებში სამომხმარებლო ფასების ზრდის ტენდენცია გრძელდება. გასულ თვეს ქვეყანაში წლიური ინფლაციის დონემ 8.6%-იან ნიშნულს მიაღწია, რაც 1981 წლის შემდეგ დაფიქსირებული უმაღლესი მაჩვენებელია. სტატისტიკის ფედერალური ბიუროს ინფორმაციით, საბაზო ინფლაციის ინდექსი, რომელიც არ ითვალისწინებს ენერგორესურსებისა და სურსათის ფასებს, ერთ თვეში 0.6%-ითაა გაზრდილი, ხოლო ერთ წლიან ჭრილში აღნიშნული მაჩვენებელი 6%-იან ნიშნულს აღწევს. ექსპერტები შეფასებით ინფლაციის ტემპის მოსალოდნელზე მეტად დაჩქარება ფედერალური რეზერვის მიერ მონეტარული პოლიტიკის დაგეგმილზე მეტად გამკაცრებას გამოიწვევს. შეგახსენებთ, რომ მომდევნო კვირას ფედის მიერ რეფინანსირების განაკვეთის 50 საბაზო პუნქტით გაზრდაა პროგნოზირებული, ხოლო წლის ბოლომდე რამდენიმე მსგავსი ინტერვენციაა დაგეგმილი.
America și Ertebuliști dat abis hazinism divnit, gelet, ieleni sazrit, sa pensiu de nazogebis criptoactiv și șene hot zalien sariscua. Esararis is, rasați pensia ze gamsul, adamienta umraule sub asfurcevdi, agnișna ielenma, The New York Times, si schonizie bazeromelis, Washington și Gaimarta. Cem tu se zalze sarisco investiția, paralelurat genet ielenma, congres potențiuri saftris, აღმოფხრისკენ în moțoda. Misit cumit să canon de blur că nu munda da reguliros. Turomeli active bicheva utxas merte gegmis mzgav saga da saha dot axali se bism cone pinasuri instrumente pșim. Arma boprom amis recomandacias gavcem magram chemiazrit es logicuri kne boda ganat xada ielenma. Bolos de 8 saatchi criptovalutebis sabazro kapitalizatsia 8.5%-it 1 trilion dolaramde shemtsirda. Soplius qvelaze mskhuli criptovalutis Bitcoinis pasi mkvetrad 10%-it gaupasurda da 25000 dollarian nishmulsats chamotsda, rats 18-tvis ganmolobashi qvelaze dabali machvenebelia. 13%-it shemtsirda sabazro kapitalizatsiit meore umskhulesi criptovaluta Ethereumis pasits da 1300 dollarian zvars kvemota. Ikleps sva populyaruli tsifruli valutebis ghirebulebats. Scenariul ZTB-ul მწარმოებელმა კომპანია ხახაბომ საქართველოში სელის პურის წარმოება დაიწყო. Პური, რომლის შეძენა მომხმარებლებს კომპანიის Facebook გვერდზე შეუძლია, სელისა და ხორბლის ფქვილის გარდა გოგრის, შიის და სელის მარცვლებს შეიცავს. Კომპანიამ ახალი ხაზის განვითარებაში 6000 ლარის ინვესტიცია ჩადო. Ორი დღის განმავლობაში ხახაბო 100 პურს აწარმოებს. Online გაყიდვების გარდა კომპანია პურის შეტანაზე უკვე აწარმოებს მოლაპარაკებებს Goodwill-ის, ორი ნაბიჯისა და Universam-ის მენეჯმენტთან. Xaxabos 450 gramiani selis puris ghirebuleba 5 lars sheadges. Gurulii ghvinis mtsarmoebelma kompania Menabdis Maranma Belgiashi exportze chxaveris ghvinis pirveli satsdeli partia gaitana. Menabdis Marnis ghvinuebi premium klas miekutneba da sakartveloshi is maghal saphaso segmentshia tsarmodgenili. Ghvinis maghaziebshi misi ghirebuleba 70 laria. Marnis khelmzvaneli Vakhushti Menabda BMG-stan ambobs rom chxaveris ghvino Belgiashi soret am phasat gaigzavna, tumtsa momavalshi saeksporto ghirebuleba motkhovnis mikhedvit ganitsazghreba. Misive tkmit samomavlod Belgiis გარდა სხვა ბაზრებზეც აპირებენ გააქტიურდნენ. დღეს შემოქმედში მოქმედი მცირე მარანი წელიწადში ჩხავერის და ცოლიკაურის 1500-მდე ბოთლ ღვინოს აწარმოებს. Agri Management Group Matxilis biznesi gaaphartova. Kompaniam Lagodexshi sasatsqobe da sashrobi satsarmo sheizina, romelsats dreghameshi 24 tona txilis gashroba sheuzlia. Satsqobis tevadoba ki 500 tonas aghtsevs. Akhsanishnia rom kompaniam gaaphartoeba Sakartvelos Bankis mkhardacherit shezlo. Kerzot proektis satsqisma investitsiam 1.5 milioni lari sheadgina, romelits srulad bankma daafinansa. Როგორც კომპანიის თანადამფუძნებელმა დიმიტრი ალექსიძემ განაცხადა, ეს კომპანიის რიგით მეორე თხილის ცენტრია. კომპანია სოფელ ენისელში 75 ჰექტარს, ხოლო ნეკრესში 40 ჰექტარ თხილის ბაღს ფლობს. Ghvinis ქვის სამკაულების მწარმოებელმა სტარტაპმა Vine Diamond-მა სამკაულების ახალი ხაზის წარმოება დაიწყო. Როგორც BMG-სთან კომპანიის დამფუძნებელი თამუნა აბულაძე აცხადებს, ახალი ხაზი 8000 ერთ სამკაულში, რაც შეიძლება მეტი წილისა და რეგიონის ღვინის ქვებს გააერთიანებს. Vine Diamond-ი, რომელიც ბაზარზე პანდემიის პერიოდში გამოჩნდა, ადგილობრივი ბაზრის გარდა საფრანგეთში, ტალინსა და უკრაინაშიც გაიყიდა. Სტარტაპი მოლაპარაკებების პროცესშია ამერიკასა და იტალიასთან. აღსანიშნია, რომ Vine Diamond-ის სამკაულების ღირებულება 80-დან 320 ლარამდე მერყეობს. Vine Diamond აქვს ამჯერად უკვე ახალი ხაზი, რომელიც არის განსხვავებული სამკაული და კონცეფცია ის არის, რომ იყოს მასში, რაც შეიძლება მეტი რეგიონიდან სხვადასხვა წლის და ფერის ღვინის ქვა. Ანუ ამ მიმართულებას ერქმევა 8000. Და საინტერესო ასევე იმით არის, რომ მე მაქვს უკვე შექმნილი და მოგროვილი უნიკალური კოლექცია ქართული ღვინის ქვებისგან, რომელიც ჩემთან ინახება და რომელსაც ნელ-ნელა გამოვიყენებ სხვადასხვა წელს, სხვადასხვა სამკაულში. Ghvinisa da ჭაჭის მწარმოებელი კომპანია ასკანელი ვენახებს აფართოებს, როგორც BMG-ს კომპანიის ღვინის ტექნოლოგმა გიორგი ლებანიძემ განუცხადა. ასკანელი ამჟამად ქართლში, კახეთსა და გურიაში ჯამში 500 ჰექტარ ვენახებს ფლობს. Ამ მოცულობას კი მიმდინარე წელს 100 ჰექტარი დაემატება. Მისივე თქმით, ამ დროისთვის კომპანია თბილისში ახალ საბრენდე ქარხანას აშენებს, რომლის საშუალებითაც ასკანელი წარმადობას გაზრდის. კომპანიის წლიური წარმადობა 13 მილიონი ბოთლია. ასკანელის პროდუქტი 80% საექსპორტო ბაზრებზე, მათ შორის ამერიკასა და ევროპის ქვეყნებში იყიდება.
Cartofii de 500 hectare, vei năchi guac, kide anu vașene tăcă vei năchips, rogor cartofii se cahetci guria și guac, stilotro downergot, ne downergot anu ganschau bulicișebi, ucșau ricișebi, asta e urat crâmul de cartofi, cartofi miuiste bulicișebi, da anu stilot gău cartofii de tro maximal urat șveni. Vei n-a cabit condes, ce anume n-a cabit condes maximal urat urzene.